სამების საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო წირვა-ლოცვა მეუფეშიომ სინოდის წევრებთან ერთად აღავლინა. ქადაგებისას კი მეუფეშიომ პატრიარქის ღვაწლზე ისაუბრა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ყოვლად სამღვდელონო ეუფენო მამებო დედებო ძვირფასო ძმებო და დებო გილოცავთ დღევანდელ დღეს არის წმინდა დიდი მღვდელმთავრის სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენება და დღეს აღინიშნება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის აღსაყდრების დღე 47 წლისთავი მისი აღსაყდრებიდან. ეს დღე ჩვენთვის არის ყოველთვის გამორჩეული, ამაღლებული, სიხარულით სავსე, როდესაც ჩვენ ვფიქრობთ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ღვაწლზე. რაოდენ დიდია, მასშტაბურია და ეპოქალურია მისი ღვაწლი. მე მაქვს პატივი დღეს წავიკითხო მისალოცი მისი უწმინდესობის და უნეტარესობისადმი წმინდა სინოდის სახელით. თქვენო უწმინდესობავ და უნეტარესობავ, დღეს მთელი საქართველოსთვის ღირსშესანიშნავი და სასიხარულო დღეა. ჩვენ აღვნიშნავთ კათოლიკოს პატრიარქის ტახტზე თქვენი აღსაყდრების 47 წლისთავს. მაქვს პატივი საქართველოს სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის სახელით გულითადად მოგილოცოთ ეს მნიშვნელოვანი თარიღი. 1977 წელს 25 დეკემბერს სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში თქვენი აღსაყდრებით ჩვენი ეკლესიისა და ქვეყნისთვის ახალი ეპოქა დაიწყო. ეს იყო პერიოდი, როდესაც საქართველო დიდი გამოწვევების წინაშე იდგა და წინ ურთულესი აწლეულები გველოდა. ამიტომ ეკლესიის მეთაურს მართებდა განსაკუთრებული მოთმინების, სიბრძნის, მოწყალების და სიყვარულის გამოვლინება. ჩვენ მადლობთ უფალს, რომ მან თქვენი სახით სწორედ ასეთი თვისებების მქონე სულიერი წინამძღოლი მოგვივლინა. ჩვენ მადლობთ უფალს, რომ მან აღამაღლა რჩეული ერისაგან თვისისა. სიტყვაში, რომელიც თქვენ იმ ისტორიულ დღეს ამბიონიდან წარმოთქვით, აღნიშნეთ, რომ ქეთსიხრით საქართველოს ეკლესიისა და ქართველი ერის წინაშე, რომელსაც სასოებით უნდა ემსახუროს თქვენი ძალა და გონება. მას შემდეგ 47 წელია, რაც თქვენ ღირსეულად ატარებთ პატრიარქობის უმძიმეს ჯვარს და მთელი ამ წლების განმავლობაში ქადაგებთ სასუფეველსა ღვთისასა და ასწავლით უფლისა იესო ქრისტესთვის ყოვლითა განცხადებულებითა დაუბრკოლებელად. რომ ვუყურებ ჩემ წარსულს, ვხედავ, რომ იგი ყოველდღიური მოწამეობა იყო და დღესაც ასეა. რომ არა ღვთის მადლი და შემწეობა და თქვენი სიყვარული და თანადგომა ამ ჯვრის ტვირთვას ვერ შევძლებდი. აღნიშნავთ თქვენ. თქვენი მოწამებრივი მსახურება, რაზეც თქვენ ბრძანებთ, ჩვენთვის სულიერი ცხოვრების გზამკვლევია და თავგანწირვის და სიყვარულის ნათელი მაგალითია. ღმერთის, სამშობლოს და ადამიანისადმი თქვენი მსახურება შთაგვაგონებს გავხდეთ უკეთესნი, გვაძლევს ნათელ მაგალითს, თუ როგორ უნდა გვიყვარდეს ღმერთი და მისი უმაღლესი ქმნილება ადამიანი. როგორ თავდაუზოგავად უნდა ვემსახუროთ სამშობლოს და როგორ სათუთად უნდა უფრთხილდებოდეთ ადამიანები ერთმანეთს. თქვენი განსაკუთრებული ზრუნვის საგანი მუდამ იყო მშვიდობის და ერთსულოვნების დამყარება თქვენ სამწყოში. რითიც ასრულებთ წმინდა პავლე მოციქულის მოწოდებას. ისწრაფთით დამარხვათ ერთობისა მას სულისასა, საკრველითა მით მშვიდობისათა. ერთსულოვნება დღეს ჩვენი ქვეყნისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისაა. ეშმაკი ყოფს და აპირისპირებს, ღმერთი კი აერთიანებს და არიგებს. მხოლოდ ერთსულოვნებაშია ჩვენი გადარჩენა. ბრძანეთ თქვენ და გვჯერა, რომ თუ ჩვენ თქვენი სამსო, თქვენი მსახურების მაგალითს გავითავისებთ, ისევე როგორც წარსულში, თქვენი ლოცვითა და სულიერი წინამძღოლობით, უფალი დღესაც შეგვაძლებინებს იმ რთული გამოწვევების გადალახვას, რომელიც დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე. ამასთან გვახსენდება თქვენი მანუგეშებელი სიტყვები. ჯერა, რომ მალე დადგება ის დრო, როცა საქართველო გამთლიანდება
როცა ჩვენ ვიზეიმებთ საქართველოს თლიანობას აფხაზეთში, სამაჩაბლოში, როცა ჩვენ ვიხილავთ გამთლიანებულ საქართველოს და გაერთიანებულ ერს. თქვენო უწმინდესობაო და უნეტარესობაო, დღევანდელ საზეიმო დღეს დიდი სიყვარულით მადლობას გიხდით თქვენი დიდი ღვაწლისთვის, მამობრივი ზრუნვისთვის და იმ დიდი ნუგეშისთვის, რომელიც ჩვენ გუმატებს სულიერ ძალას და შემართებას. ბედნიერია ქართველი ერი, რომელსაც ჰყავს თქვენნაირი სულიერი წინამძღოლი. შევთხოვთ უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს და ყოვლადწმინდა დედა ღვთისმშობელს, რომ გაგაძლიეროთ სულიერად და ხორციელად, მოგმადლოთ ჯანმრთელობა და დღეგრძელობა, თქვენი ლოცვით და წინამძღოლობით ღმერთმა ინებოს საქართველოს მშვიდობა და გამთლიანება. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.